სკინერას დერმატოლოგი, ესთეტიკური მედიცინის სპეციალისტი ნინო სულაბერიძე. გამარჯობა. ყველაზე დიდი მითები დერმატოლოგიაში რა არის? საინტერესო არის ამ ბოლო დროს TikTok ტრენდები. კბილის ჯაგრისით სახის გაწმენდა. ხშირად გამიგია, რომ აი ხელი ვერ ჩამოვართვი, იმიტომ რომ ხელზე ფსორიაზი ქონდა. რამდენად მნიშვნელოვანია კვება, სწორი კვება აკნეს შემთხვევაში? არასწორი მკურნალობა ხშირი არის ხოლმე, თუნდაც აქტიური აკნეს დროს საკვებ პროდუქტებზე კანს აქვს უფრო მეტი რეაქცია. ვიტილიგოზე რა სიტყვა? ძალიან მარტივად ხდება ხოლმე ისეთი პრობლემების მოგვარება, როგორც არის კანზე ნებისმიერი წარმონაქმნის მოშორება, რომ ვეუბნებით პაციენტებს, რომ შესაძლებელია ესე აპარატით მკურნალობა ძალიან უკვირთ ხოლმე. მინდა კითხო ახალ განახლებულ Red Touch Pro-ზე. ნებისმიერ სეზონზე შესაძლებელი არის ამ Red Touch-ის გამოყენება. მეოთხე წელია ალბათ რაც ზამთარში Red Touch-ს ვიყენებ. უფრო მნიშვნელოვანი არის გქონდეს ჯანსაღი და ჯანმრთელი კანი, ვიდრე აი ეს რაღაცა Photoshop-ით გაკეთებული და დაედიტებული glow ეფექტის სახეზე. ნინო, ყველა მიდის ეხა ზღვაზე და აი ახალგაზრდა გოგოებს საერთოდ რას ურჩევდი? რაც მთავარია პირველი, რაც ვისაუბრეთ ძალიან ბევრჯერ, ეს არის SPF-ი. დაელოდეთ შეკითხვას, რომ გახდეთ გამარჯვებული. გამარჯობა. თქვენ უყურებთ Beauty Talks, რომელსაც წარმოგიდგენთ ნატალი ჯგუფი, ნატალია თოლორაიასთან და სალომე ღვინიაშვილთან ერთად. დღეს ისევ ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის მიმართულებით ვისაუბრებთ და ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი სტუმარი გვყავს, სკინერას დერმატოლოგი, ესთეტიკური მედიცინის სპეციალისტი ნინო სულაბერიძე. გამარჯობა. მოგესალმებით, ნინო. ძალიან სასიამოვნო სიახლე გვაქვს, მეგობრებო. ნატალი ჯგუფი ვიწყებთ გათამაშებას. ერთ-ერთ თქვენთაგან შესაძლებლობა ექნება მოიგოს ნატალი ჯგუფის სპეციალური პროცედურა ან პროდუქცია. მონაწილეობის მისაღებად საჭიროა გამოიწეროთ Beauty Talks YouTube არხი, გამოიწეროთ ჩვენი Instagram, TikTok და Facebook გვერდები, დალაიქოთ ეს ეპიზოდი, კომენტარებში უპასუხოთ კითხვას, რომელსაც ეპიზოდის ბოლოს დაგისვამთ. გამარჯვებულ შემთხვევითობის პრინციპით ავარჩევთ და მის ვინაობას შემდეგ ეპიზოდში გამოვაცხადებთ, აუცილებლად შეასრულეთ ყველა პირობა, რათა გათამაშებაში მონაწილეობა ჩაგეთვალოთ. გისურვებთ ყველას წარმატებას, დაელოდეთ ეპიზოდის ბოლოს, სადაც დავსვამთ კითხვას. მადლობა, რომ ხართ ჩვენ. მოგესალმებით, ნინო, კიდე ერთხელ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა პირიქით. ნინო, ძალიან ბევრი კითხვა მაქვს სხვათა შორის, მეც პირადი კითხვები და დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. ყველაზე დიდი მითები დერმატოლოგიაში რა არის? დერმატოლოგიაში და ზოგადად ნებისმიერ სამედიცინო სფეროში საკმაოდ აქტიური არის ესეთი დიდი მითები. იქიდან გამომდინარე, რომ ეხა სოციალური ქსელები ძალიან აქტიური არის და ყველა ცდილობს, რომ სოციალურ ქსელში მოიპოვოს ინფორმაცია, ძალიან ხშირად ვრცელდება არასწორი ინფორმაციები. ასევე დერმატოლოგიაშიც საკმაოდ ხშირი არის, თუნდაც კანის მოვლის საშუალებებიდან დაწყებული, თუნდაც ნებისმიერი საბაზისო პრობლემებიდან გამომდინარე. ხშირად არის ისეთი სიტუაციები, როდესაც თუნდაც პაციენტს, რომელსაც აქვს ცხიმიანი კანი, რატომღაც ასკვნიან იმას, რომ არ არის აუცილებელი გამოიყენო დამატენიანებელი კრემი. იმდენად საბაზისო პრობლემები იქნება ხოლმე ამ დროს პაციენტებთან მიმართებაში, რომ ძალიან რთული არის შემდგომ პაციენტს აუხსნა რა არის რეალური და რა არის მითი. სოციალური ქსელი ახსენე და ძალიან კარგი საკითხი არის, იმიტომ რომ დღეს მართლა არ ვიცი, მილიონობით ადამიანს შეუძლია კამერა ჩართოს და თავის რაღაც გამოცდილება ან თავის თუნდაც მოგონილი რაღაც პროცედურა გაუზიაროს. აი მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან. ძალიან აქტიური გოგონა TikTok-ზე ბლოგერი ხშირად დებს ვიდეოებს, სადაც კბილის ჯაგრისით იხეხავს სახის კანს. და ამას ყავს ძალიან ბევრი გამომწერი, მერე იმეორებენ, შემდეგ ხშირად ხვდება, რომ სხვა ბლოგერებიც იგივეს აკეთებენ და მოკლედ ძალიან პოპულარულია TikTok-ზე კბილის ჯაგრისით სახის კანის გახეხვა. არ დაგიმალავთ და სხვათა შორის ვიყიდე რბილი კბილის ჯაგრისი და ჩემი დასაბანი სახის პროდუქციით ცადე მეც. სალომე ეტყობა ადრე. ცადე რატო? არა, სხვათა შორის სულ რამდენიმე დღის წინ მოხდა ეს. რატო? ანუ აი დამაინტერესა. იმდენად იდეალურად ქონდა ამ გოგოს სახის კანი გახეხვის მერე, რომ დამაინტერესა. ნუ რა თქმა უნდა, ხო ამას ჩემს ყოველდღიურ რუტინაში არ შევიტან, თუმცა მართლა ექსპერიმენტის სახით დამაინტერესა.
და მომეწონა, ანუ იმ момენტში სახის კანი მართლა იდეალურად ექსპოლეციას აკეთებს და იქიდან გამომდინარე. მაგრამ აი რამდენად ახლა აი სპეციალისტისგან მაინტერესებს, პროფესიონალისგან მაინტერესებს, რამდენად არის უსაფრთხო, ანუ პირიქით კბილის ჯაგრისით გახეხვა სახის კანი. კი, ძალიან საინტერესო არის ამ ბოლო დროს TikTok ტრენდები. ერთ-ერთი არის ეს, რომელიც ამ ბოლო დროს ძალიან აქტიური არის, კბილის ჯაგრისით სახის გაწმენდა. მარტივად რომ ვთქვათ, არ არის რეკომენდირებული, როგორც ქალბატონმა ნატალიამ ახსენა, რა თქმა უნდა, ექსფოლიაციის მიზნით იყენებენ, შეიძლება ამ პროცედურას, მაგრამ რეალურად ამ დროს ზიანდება კანის ბალანსი, კანის pH, ანუ მჟავე ტუტოვანი ბალანსი. ირღვევა კანის ბარიერი და შემდგომ შეიძლება ერთჯერადად მოხმარების დროს და ერთჯერადად ამ ყოველფრის გაკეთების დროს გქონდეს, აი როგორც თქვენ ახსენეთ, ძალიან პრიალა და ჯანსაღი კანი, მაგრამ სისტემატიურად ამის გამოყენების შემდგომ გვექნება კანის გაღიზიანება, სიწითლე, შეიძლება მოყვეს რაიმე ტიპის გამონაყარი ან თუნდაც რაიმე დაავადებას ანუ თუნდაც გავრცელდეს, მაგალითად შეიძლება აკნე გამოიწვიოს. ბევრი სხვა დერმატოლოგიური დაავადება შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს, რაც წარმოუდგენელი არის რეალურად დერმატოლოგიაში ამ ეტაპზე. რატომაც გვყავს ესე იგი ჩვენ ხშირად პაციენტები, რომ ასეთ დარღვევებს ხო და იცი რა, მართლა ძალიან საფრთხილოა, იმიტომ რომ რეალურად TikTok-ს უყურებს, არ ვიცი, ხო, მილიარდობით ადამიანი, მილიარდობით ახალგაზრდა გოგო, მერე იმეორებს იგივეს. რაც იმ მომენტში მართლა ძალიან კარგი ეფექტი აქვს, მაგრამ სამომავლოდ შეიძლება ძალიან ცუდი, ხა როგორც შენ თქვი ნინო, ძალიან ცუდი შედეგები გამოიწვიოს და ლეღვის ფოთლით ხდებოდა რუჯის იცი რომ ეხლაც ხდება ნატალია. ხო, აი ნინო ალბათ დღეს ძალიან კარგი სტომარია ჩვენთვის იმისათვის, რომ ზუსტად ისე სიღრმისეულად აგვიხსნას, ნუ რა არის შესაძლებელი და რა არ არის შესაძლებელი, როგორც ეხლა კარგად აგვიხსნა. ანუ კბილის ჯაგრისით არაფრით არ გაიხეხოთ სახის კანი. რა ვიცი, მე არ გამიხეხია და ცოტა გაოგნებული ვარ, რომ შეგო გაიხეხე, მაგრამ არა, დამაინტერესა, ნუ ეხა ერთხელ მოხმარებით დარწმუნებული ვარ, რომ არაფერი არ დაშავდება, თუმცა აი მართლა დამაინტერესა. იმდენად უბზინავდა ამ გოგოს სახის კანი, შეგვიძლია რომ თქვა, არ ვიცი, ვანახოთ მაყურებელს, მაგრამ მე მგონი გაიმეორებენ და ამიტომ ჯობია რომ არ ვანახოთ. კი, საკმაოდ აქტიური არის ამ ბოლო დროს ასევე რამდენიმე ეტაპიანი სახის მოვლის სახლში პროცედურები, როდესაც იყენებენ ძალიან ბევრ აქტიურ ნივთიერებებს, როცა საერთოდ არ იციან ეს ნივთიერება რას წარმოადგენს, რა რეაქცია შეიძლება მოყვეს კანზე. ისეთ აქტიურ ნივთიერებებს, რომლებიც იწვევს კანის ძიმე დაზიანებას და გაღიზიანებას და მით უმეტეს, როდესაც ამ სხვადასხვა აქტიურ ნივთიერებებს კომბინაციაში ერთად იყენებენ, რაც სრულად კატასტროფა შედეგებს იძლევა ხოლმე საბოლოოდ. ძალიან ხშირი არის, როცა ისეთ აქტიურ ნივთიერებებს, აი ნიაცინამიდი, C ვიტამინი, აი ყველანაირი მჟავა, ტუტო, აი ყველაფერს რაც კი ნახავენ, ყველაფერს იღებენ, აი 10 საფეხურიანი, 15 საფეხურიანი სახის მოვლის ტრენდი არის ამ ბოლო დროს. როცა რეალურად საერთოდ არ არის ამდენი ნივთიერება კანისთვის საჭირო, თუნდაც მინიმალურად შეგიძლია 3 და 4 ნივთიერებით მთელი დღის განმავლობაში. აი მაგაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, ძირითადად სახის მოვლისთვის, რაც მთავარი და აქტუალური და მნიშვნელოვანი არის, ეს არის რა თქმა უნდა დატენიანება, რომელიც აუცილებლად უნდა შეირჩეს კანის ტიპის მიხედვით და შესაბამისად შეირჩეს თუნდაც საფთიაქო ქსელიდან, თუნდაც ძვირადღირებული ბრენდებიდან გამომდინარე. აუცილებელი არის მზისგან დამცავი. მზისგან დამცავი არ არის აუცილებელი რომ იყოს 100%-იანი, თუნდაც 30-50%-იანი კანის ტიპიდან გამომდინარე ისევ და რა თქმა უნდა, სახის გამწმენდი იმ შემთხვევაში, როდესაც ძირითადად ქალბატონები, როდესაც მაკიერს ვიყენებთ აქტიურად, ამ შემთხვევაში აუცილებელი არის რომ სიღრმისეულად მოხდეს კანის გაწმენდა. დანარჩენი უკვე დამატებით აქტიური ნივთიერებები, თუნდაც რეტინოიდების ჯგუფი, თუნდაც ნიაცინამიდი, C ვიტამინი, ეს ყველაფერი დანიშნულების მიხედვით და კანის პრობლემიდან გამომდინარე, შეგვიძლია რა თქმა უნდა გამოვიყენოთ, შესანიშნავ შედეგებს იძლევა. მეც მაგალითად, როდესაც მქონია კანზე პრობლემა, ხშირად მომიხმარია და ვარ რეტინოიდების ჯგუფის მომხმარებელი, მაგრამ ესეც რა თქმა უნდა მიზნობრივად
მკვლელად და არა უბრალოდ იმისთვის, რომ რაღაცა ტრენდებს ავყვეთ. ასევე SPF-ის სწორად გამოყენება, რომ თქვათ, იმიტომ რომ არის მაგალითად ასეთი შეხედულება, რომ დილით ადამიანი რო გადის სახლიდან, ერთხელ წაისვამს და всё, გონია რომ თქვათ აი ეს რაღაც დღის ბოლომდე ყოფნის. როგორ არის სწორად გამოყენება, როგორ ხდება სწორად გამოყენება SPF-ის და ასევე რამდენად შესაძლებელია რეტინოიდები ზაფხულში რომ გამოვიყენოთ. დავიწყოთ SPF-დან. SPF-ის გამოყენება, რა თქმა უნდა, დილის რუტინაში აუცილებელი არის. უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, რომ უკვე ცნობილი არის და ყველამ გაიგო, რომ 2 საათის შემდგომ SPF-ის მოქმედება უკვე იმდენად აქტიური არ არის, როგორც 2 საათამდე. ამიტომ აუცილებელი არის SPF-ის განახლება. იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს კი, ყოველ 2 საათში აუცილებლად. თუ ადამიანს აქვს საოფისე სამსახური, აუცილებლად არ წარმოადგენს მნიშვნელოვან ეტაპს, რომ დღის განმავლობაში სულ იმატოს, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში, ვისაც ხშირად უწევს გარეთ გასვლა, აქტიურ მზეში სიარული, მოძრაობა, ან მუშაობა, ამ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ ყოველ 2 საათში ერთხელ მოხდეს ამ ყოველფრის SPF-ის სახეზე დამატება. და მეორე საკითხი, რასაც შევეხეთ, რეტინოლების გამოყენება სახეზე ზაფხულის პერიოდში, იმ შემთხვევაში თუ ხდება რეტინოიდების ჯგუფის სწორად გამოყენება, როცა იცის პაციენტმა როგორ დაიცვას თავი ამის შემდგომ ისევ SPF-ით და სწორად მიუყვება ყველანაირ რუტინას, აბსოლუტურად ჩვეულებრივად შესაძლებელი არის, მეც მაგალითად ეხლაც აქტიური მომხმარებელი ვარ რეტინოიდების, მიუხედავად იმისა, რომ გარეთ არის აქტიური მზე. შეიძლება ჩვეულებრივად მზეზეც გახვიდე, გაირუჯო კიდევაც, მაგრამ რა თქმა უნდა SPF-ის თანხლებით და ძალიან მორიდებით და არის ხოლმე ნინო ესეთი მითია თუ რეალობა მე ვიცი, მაგრამ შენი ის ძალიან მნიშვნელოვანია. აი ზაფხულში არის თუ არა შესაძლებელი ისეთი პროცედურების მაგალითად გაკეთება, რომელიც აი CO ლაზერით და ასე შემდეგ. აი რა შემთხვევაში არის შესაძლებელი და რა შემთხვევაში არა. კი. თითქმის იგივე პასუხი იქნება აქაც. ყველანაირი პროცედურის გაკეთება შეიძლება თითქმის ნებისმიერ სეზონზე. იმ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა პაციენტმა იცის კანი სწორად მოვლა. ჩვეულებრივად CO2-ის გამოყენება ზაფხულში შეიძლება, თუნდაც მაგალითად ჩემი პრაქტიკაში, თუნდაც დუბაიში, ქალაქ დუბაიში მიმუშავია და ჩვეულებრივად იქ არის მუდმივად მზე, მუდმივად სითბო, სიცხე, ღრუბლიანი ამინდი წელიწადში ალბათ სულ 2-ჯერ არის, მაგრამ ჩვეულებრივად კეთდება აპარატურული პროცედურები და არანაირი გართულება ამ ყველაფერს არ მოყვება. რა თქმა უნდა, პროცედურამდე და პროცედურის შემდგომ აქტიურ მზეს უნდა მოვერიდოთ. აი რამდენი ხანი მაგალითად? აუცილებელი არის მინიმუმ 2 კვირა, მაგრამ დაახლოებით 1 თვე ძალიან კარგი იქნება თუ კანს მოვარიდებთ. იმ შემთხვევაში თუ კანი თან მით უმეტეს ჰიპერპიგმენტაციისკენ არის მიდრეკილი, რაიმე უფრო პრობლემური კანი არის, ამ შემთხვევაში აუცილებელი არის. თქვათ, აი ამ 2 კვირის განმავლობაში აი შემთხვევით რაღაცნაირად მოგიწია მზეზე ყოფნა. რა თქმა უნდა, დამცავით, მაგრამ თქვათ არ იყო საკმარისი და რადგან თქვათ პროცედურა CO არის ჩატარებული, მაგ შემთხვევაში რა შეიძლება რომ გამოიწვიოს? გართულება შეიძლება მაინც მინიმალური იყოს, მაგრამ მზის დასხივებიდან გამომდინარე შეიძლება ანთების შემდგომი ჰიპერპიგმენტაციას, რასაც ვეძახით, კანი ვერ ასწრებს რეალურად აღდგენას და როდესაც ისედაც ჩვენ ანთებას ვაკეთებთ, ხო, როდესაც ჩვენ აპარატურულ დაზიანებას ვაკეთებთ, იქ მინი ანთება წარმოიქმნება, რომ თავისით უნდა აღდგეს კანი. ჩვენ თუ ამ დროს პირიქით ახალ ანთებას დავუმატებთ მზეს, დამწვრობას, თუ რა თქმა უნდა დამწვრობა მივიღეთ ამ დროს, რა თქმა უნდა ანთების შემდგომი ჰიპერპიგმენტაცია გვექნება ამ დროს. მე ესეთ კითხვას დავსვავდი ნინო, ხშირად პაციენტები აი რაზე მოგმართავენ, აი კანთან დაკავშირებულ პრობლემებიდან რა არის შენს მეგონი მთელ მსოფლიოში და ასევე საქართველოში ძირითადი დიაგნოზი, რომელიც აქტიური არის, ეს არის აკნე, ჩვეულებრივი აკნე. დაახლოებით ზუსტად სტატისტიკა ალბათ ძალიან რთული არის საქართველოში მოიპოვა, მაგრამ მთელი მსოფლიოში ყველაზე აქტიური დიაგნოზი არის აკნე, რომელიც რეალურად ჩვეულებრივი აკნე არის მარტივად განკურნებადი, სწორი მოვლით და თუნდაც ტოპიკური მკურნალობით ჯერ რო აგვიხსნა ბოდიში როგერებით, აი იმიტომ რომ აი რა არის აკნე, რატო არის ესე ხშირად, რას არ ვიცავთ, რატოა ესეთი აი რისგან არის გამოწვეული, აი ნახეთ ეს აკნე არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა რომ
შენგან მოვისმინოთ. და ასევე დავამატებ, რამდენად მნიშვნელოვანია კვება, სწორი კვება აკნეს შემთხვევაში. კი. აკნეს დროს ძირითადად აქამდე იყო ესეთი სტატისტიკა, რომ გარდატეხის პერიოდში იწყებოდა ხოლმე აკნე. ძირითადად ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დაკავშირებული არის ჰორმონულ ცვლილებებთან. აკნე ჩნდება ისეთ ადგილებში, როგორც არის სახე, გულმკერდი, ზურგი. ამ ადგილებში გვაქვს ჰორმონდამოკიდებული ჯირკვლები. რაც იმას გულისხმობს, რომ თუნდაც სხეულში მიმდინარე ნებისმიერ ჰორმონალურ ცვლილებასთან დაკავშირებით შეიძლება გქონდეს რაიმე ტიპის გამონაყარი ამ ლოკაციებზე. ამ დროს უმარტივესი არის ჩვეულებრივად თმის ფოლიკულში ხდება ცხიმოვანი, ყველას გვაქვს ცხიმოვანი ჯირკვლები. ცხიმოვანი ჯირკვლის წარმოქმნა ხდება, მაგრამ ხდება ჰიპერსეკრეცია, ანუ ზედმეტი რაოდენობით წარმოიქმნება ჰორმონალური მდგომარეობიდან გამომდინარე, ვერ ხდება მთლიანად ამ ცხიმის ამოსვლა კანის ზედაპირზე და იკეტება, საცობივით წარმოიქმნება და აი ზუსტად ეს არის, რასაც ჩვენ ვხედავთ ხოლმე, პაპულური ელემენტები, რაც კანზე რეალურად არის გამოხატული, რომელსაც ძალიან ხშირად აღიზიანებენ გარეგნულად და კიდე უფრო გართულებას იწვევენ ხოლმე ამის გამო. ხდება პოსტაკნე რა, მერე შემდგომ. ამის შემდგომ ისედაც აქ არის ანთება, შეიძლება გარეგნულად აღიზიანებენ, ან არასწორი მკურნალობის გამო, ან უფრო არასწორი მკურნალობა ხშირი არის ხოლმე, თუნდაც აქტიური აკნეს დროს ძალიან მძიმე ქიმიური პილინგების გამოყენება, ბევრი პაციენტი არის ესეთი, რომელსაც იმდენად ღრმა აკანის დეფიციტი აქვს შემდგომ, რომ ძალიან რთული სამკურნალო არის, მაგრამ რა თქმა უნდა, რაღაც პერიოდის განმავლობაში სწორი მკურნალობით მივდივართ კარგ შედეგამდე. მაგრამ იმდენად დიდ დაზიანებას იწვევს რეალურად კანზე ეს არასწორი მკურნალობა აქამდე, რომ უკვე ძალიან რთული ხდება ამ ყველაფრის ესე მარტივად მართვა. თუმცა პოსტაკნეზეც მე მგონი არა ზუსტად ვიცით, რომ პოსტაკნეზე ვკურნალობთ და აი მაინც რო ვთქვათ, იმათ ვისაც უკვე აქვს ეს პრობლემა და ძალიან განიცდიან, იმიტომ რომ ღრმულები არის, აი ამ შემთხვევაში რას გამოიყენებთ? კი, აი ეს ღრმულებს, რასაც ვეძახით, ეს კანის დეფიციტები, მარტივად შეგვიძლია, ჩვენ შეგვიძლია კლინიკას ქინერაში, დეკას აპარატი არის, CO2 ლაზერი, რომელიც ძალიან მარტივად რომ ავხსნათ როგორ მუშაობს, თვითონ ლაზერი ქმნის ძალიან მცირე მინი-ინვაზიურ ხვრელებს, მარტივად რომ ვთქვათ, წვრილ სვეტებს, რომელიც ჩვენ ჩაგვაქვს სხივი ამ დროს, სიმხურვალე, რომელიც ხელს უწყობს კანის აღდგენას, კოლაგენის გამომუშავებას და ზედაპირულად ხდება კანის აქერცვლა და ფაქტობრივად ახალი კანი მოდის ამ დროს და ამ დეფიციტების შევსება უმარტივესი ხდება ამ მეთოდიკით. რა თქმა უნდა, შეიძლება მხოლოდ ერთი პროცედურა, გააჩნია პაციენტის სირთულეს და მდგომარეობას, მაგრამ შეფასების მიხედვით პაციენტთან გავდივართ ყველანაირ დეტალს, თუ რამდენი პროცედურა იქნება ამის შემდგომ საჭირო და რა ეფექტს მივაღწევთ ამ ყველაფრის შემდგომ. ვიცი, ეს ყველაფერი და საინტერესოა. ნინოს ესეთი დეტალური ახსნა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არავინ არ უკვე ინერვიულოს შესაძლებელია. და ასევე სოციალურ ქსელში გავრცელებული, აკნესთან დაკავშირებით მაგალითად კვება, სტრესი, სხვა თქვათ აი გარემოებები რა არის ხელისშემშლელი ამ შემთხვევაში, აი გამომწვევი. რეალურად არ არსებობს კვლევა და კვლევის შედეგად დადასტურებული ის, რომ თუნდაც რძის პროდუქტებზე, თუნდაც ტკბილეულზე, ან რაიმე საკვებ პროდუქტებზე კანს აქვს უფრო მეტი რეაქცია. თუმცა პაციენტების თვითონ დაკვირვებებიდან გამომდინარე, ზოგიერთ პაციენტს აქვს ხოლმე რძის პროდუქტზე, თუნდაც ტკბილზე, შოკოლადზე, თხილეულზე. რა თქმა უნდა, ერთადერთი რაც არის ის, რომ მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ ისეთ ალერგენებს, რომლებმაც შეიძლება კანის აღიზიანება გამოიწვიოს, თუმცა ჩვენ დერმატოლოგები ძირითადად ასეთი პროდუქტების აკრძალვა ჩვენთვის არ არის ჩვენი მხრიდან რეკომენდირებული და სწორი. კანის დაავადებებზე ვისაუბროთ ხო და პირდაპირ შეგვიძლია განავრცელოთ. ხშირი მითი ასევე დერმატოლოგიაში არის ის, რომ კონკრეტული დაავადებები, რომლებიც რეალურად არ არის გადამდები, პაციენტები რადგანაც მიიჩნევენ, რომ არის გადამდები და ირიდებიან, როცა არ არის ცნობიერება ამ ყველაფრის შესახებ. ხშირი არის ხოლმე მაგალითად ისეთ დაავადებაზე, როგორც არის ფსორიაზი, ხშირად გამიგია, რომ აი ხელი ვერ ჩამოვართვი, იმიტომ რომ ხელზე ფსორიაზი ქონდა. ფსორიაზი არ არის გადამდები დაავადება, ეს არის აუტოიმუნური დაავადება, რომელიც
ფიზიკურად ვერანაირ გავრცელების საშუალებასთან ვერ იქნება კავშირში. და მე ვიცი რომ კარგად კურნავთ ახლა დღეს თქვენ სკინერაში. კი, ფსორიაზის მკურნალობა ჩვენთან აპარატურულად ხდება, რა თქმა უნდა, ტოპიკურთან ერთად. აპარატურული ეს არის X-light ლაზერი, რომელიც არის UVB, იგივე ультраისფერი გამოსხივება. თუმცა ძალიან დიდი დადებითი ამ აპარატს სხვა ფოტოთერაპიებთან შედარებით ის აქვს, რომ ჩვენ მკურნალობთ ზუსტად ლოკალურად დაზიანებულ კერებს და მაქსიმალურად ვიცავთ დაუზიანებელ კანს, ახალი დაზიანებისგან, რადგან ფოტოთერაპიის დროს, როდესაც მთლიანად ხდება ხოლმე დასხივება, მთლიანად ზიანდება მაინც ჯანსაღი კანით ზიანდება და ამ შემთხვევაში X-light-ის ლაზერით ჩვენ ლოკალურად მხოლოდ კონკრეტულ ელემენტებზე, სადაც გვაქვს ფსორიაზი, იმ ადგილებს მკურნალობთ. ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. ამ დროს რამდენიმე პროცედურა არის საჭირო, დაახლოებით 10-15 გააჩნია პაციენტის სირთულეს და შეუდარებელი შედეგები გვაქვს ხოლმე, ჩვენ შეგვიძლია მერე ვაჩვენოთ შედეგები პაციენტების. მე თითქოს ვნახე რომ მესამეზეც გქონდათ ძალიან კარგი შედეგი რომ აჩვენეთ. პრობლებიდან გამომდინარე ალბათ. კანის რეაგირებასაც გააჩნია, ინდივიდუალური არის და კანის რეაქციიდან გამომდინარე, ზოგ შეიძლება მეორე მესამე პროცედურაზე ჰქონდა შედეგი, გააჩნია ლოკალიზაციასაც ზუსტად კონკრეტულად შეიძლება კიდურებზე უფრო იშვიათად, მაგრამ უფრო რთული სამკურნალო არის, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან აქტიური ადგილები არის და მზესთან აქტიურ შეხებაში არის და შეიძლება იმდენად დიდი შედეგი ვერ მოგცეს, თუმცა აბსოლუტურად მოყვება ეს კიდურებიც ჩვენს მკურნალობას და შესანიშნავ შედეგს ვხვდებთ ხოლმე ამ აპარატით. ვიტილიგოზე რა სიტყვა დენინო? ამ აპარატით ხდება ვიტილიგოს მკურნალობაც. იმდენად კარგად და ისე კარგად მოყვება ხოლმე თვითონ ეს ელემენტები და იმდენად თვალნათლივ ჩანს ხოლმე, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე რომ ვიტილიგო გარეგნულად ძალიან მარტივად შესამჩნევი არის, იმდენად თეთრი მაკულური, თეთრი ჰიპოპიგმენტური ნაწილები გვაქვს, სადაც პიგმენტი თითქმის არ არის. აი ამ მკურნალობის შემდგომ იმდენად უხარიათ ხოლმე პაციენტებს, რომ ხედავენ ხოლმე, რომ წვრილ-წვრილი პიგმენტები ნელ-ნელა შიგნით მოდის, რომ ძალიან სასიამოვნო არის, როდესაც ისევ ერთ-ერთი მითი ის, რომ ვიტილიგო არ არის კურნებადი და ძალიან რთული არის და რომ ვეუბნებით პაციენტებს, რომ შესაძლებელია ესე აპარატით მკურნალობა, ძალიან უკვირთ ხოლმე და თავიდან ცოტა ის სკეპტიკურად უყურებენ ხოლმე, მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად შედეგებს თვითონ უხედავენ ხოლმე, თვითონ არიან აქტიურად მომართული, რომელზე მოვიდეთ, რომელზე ჩავეწეროთ, როდის გავიკეთოთ და ძალიან სასიამოვნო არის ხოლმე ესე ძალიან ყველა პროცედურიდან არის შედეგი, ნინო, თუ როდის ხედავს ხოლმე პაციენტი, იმიტომ რომ ეხახანაც მეც ერთ-ერთ წვეულებაზე რომ ვუთხარი რომ ჩვენ მკურნალობთ, არ მჯერა ეგ არ არსებობს კი, არ ჯერათ ხოლმე რომ შეიძლება რეალურად ვიტილიგო იმკურნალოს პაციენტმა. ეტაპობრივად ნელ-ნელა ვხედავთ შედეგს, იმიტომ რომ ეს წვრილ-წვრილი პიგმენტური ნაწილები ნელ-ნელა ელემენტში ჩნდება და დაახლოებით 10 პროცედურის შემდგომ, ყველაზე მაქსიმალურად რომ ვისაუბროთ, 10 პროცედურის შემდგომ თითქმის აღდგება ხოლმე ეს ელემენტი სრულად. და ჩვეულებრივად როგორც გვერდით ჯანსაღი კანი აბსოლუტურად იგივენაირი შეხედულების და იგივენაირი პიგმენტის არის ხოლმე. და ატოპიური დერმატიტი აი რა რის ისიც ავტოიმუნური და ატოპიური დერმატიტი ეს სამივე დაავადება არის მულტიფაქტორული, ანუ სხვადასხვა ფაქტორებიდან გამოწვეული. აი თუნდაც რომ ვახსენეთ ფსორიაზი ვიტილიგო, იმდენად რთული არის, რომ აი კებნერის ფენომენს ეძახიან, აი შეიძლება რაღაც ტრავმის ადგილას, თუნდაც აი ქამრის შეკვრის ადგილას, პატარა დაზიანების ადგილას შეიძლება ახალი ელემენტი გაჩნდეს. და მე ვფიქრობ, რომ შენ უფრო კარგად და დეტალურად რო ახსნა, ანუ რა კიდე რა წარმონაქმნებზე ან რა დაავადებებზე შეიძლება რომ კანთან დაკავშირებული ჩვენს მაყურებელს უთხრა რომ დღევანდელ დღეს უკვე 21 საუკუნეში თანამედროვე დერმატოლოგიური მიდგომებით უკვე თითქმის ძალიან დიდი რამე პრობლემას არ წარმოადგენს. აუცილებლად ხდება ნებისმიერი წარმონაქმნის, რაც მთავარია კონსულტაციის დროს თერმოსკოპით დათვალიერება და დეტალურად ვნახულობთ შიგნით ზუსტად ელემენტს და ძალიან მარტივად ხდება ხოლმე
ამ წარმონაქმნების მოშორება ისეთი როგორიც არის ქსანთელაზმები, მეჭეჭები, სხვადასხვა ტიპის კერატოზები, პაპილომები, C2 ლაზერით ვაშორებთ. იმდენად ნაკლებად მინიინვაზიური პროცედურა არის და იმდენად არაზიანებს კანს, რომ სულ პაციენტები ელოდებიან, რომ რაღაცა დიდი ღრმული შრამი რაღაცა პროცედურის შემდგომ ექნებათ ხოლმე და რომ შეხედავ ხოლმე მორჩით, მოშორდა, მორჩა. ანუ თანამედროვე მედიცინაში უკვე. კი, და შესაბამისად რეაბილიტაციის პროცესი ამ მხრივ არის ძალიან შემოკლებული, იმიტომ რომ არც რაიმე განსაკუთრებული პიგმენტაცია ამ ადგილას არ გვაქვს და იმდენად მარტივად აღდგება ამ პროცედურის შემდგომ კანი, რომ თითქმის შეუმჩნეველი არის ხოლმე უცხო თვალისთვის ამ ყველაფრის შემჩნევა. დერმატოსკოპით ხო სწორად ვამბობ? ხო, დერმოსკოპი. ხო, ამოწმებთ კიდევაც, რა თქმა უნდა, მით უმეტეს გარდა იმისა, რომ თქვენ ისედაც პროფესიონალები ბრძანდებით და კი, აუცილებელია რომ დაათვალიერო თვითონ ეს ნებისმიერი ელემენტი, რომელიც გვაქვს კანზე, იმიტომ რომ შეიძლება თვალით ხილული არ იყოს, შიგნით რა დეტალები არის, თუნდაც სისწაღვიანი ჩანართები, რაც შეიძლება შემდგომ პრობლემა გახდეს იმ მხრივ, რომ შეიძლება იყოს სიმსივნური წარმონაქმნები და თვალით ხილულად შენ მიიჩნიო, რომ არის ძალიან მარტივი, უპრობლემო წარმონაქმნი და რეალურად ეს იყოს სიმსივნური და შენ ეს ყველაფერი გამოგჩენს, რაც პაციენტისთვის დიდ ზიანს გამოიწვევს. ეს კიდე რაღაც ხელოვნური ინტელექტია ხო იცი კიდე ისე. კი, ჩვენ დერმოსკოპს ხელოვნური ინტელექტი ძალიან ამარტივებს ამ შემთხვევაში. ანუ თვითონ ეს ისა ხო? აპარატი. კი, ძალიან განვითარებული არის, შიგნით არის AI, ანუ ხელოვნური ინტელექტი ჩამონტაჟებული, რაც დათვალიერების შემდგომ თვითონ დეტალურად გეუბნება, რამდენად საშიში არის თვითონ ეს წარმონაქმნი. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც მომენტში გამოგჩეს, რა თქმა უნდა, შეუძლებელია რომ რაიმე გამოგჩეს, მაგრამ ხელოვნური ინტელექტი უფრო დეტალურად განიხილავს აი ამ ინფორმაციას, ნებისმიერ ელემენტს და სწორად გეუბნება საშიშროებას ამ ყველაფრის. ნინო, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ჩვენს ეპიზოდებში Red Touch-ზე, მაგრამ რადგან აქ ხარ, შენც მინდა კითხო ახალ განახლებულ Red Touch Pro-ზე. რომელიც ასევე როგორც თქვა სხვა პრობლემებს, ასევე ალოპეციასაც მკურნალობს. მოდი აი ცოტა რომ მოგვიყვე ამ Red Touch Pro-ს შესახებ და ასევე აქვე დავამატებდი რამდენად შესაძლებელია ყველა სეზონზე გამოყენება, თუნდაც ზაფხულში, ამ შემთხვევაში პიგმენტურ ლაქებზე ვგულისხმობ. კი, Red Touch Pro, რასაც ხშირად ეძახიან ხოლმე წითელ სხივს, ჩვეულებრივად ნებისმიერ სეზონზე შეგიძლია გამოიყენო, იქიდან გამომდინარე, რომ არის თითქმის არაინვაზიური, კანს გარეგნულად არაფერი არ ეტყობა და არ ზიანდება C2 ლაზერისგან განსხვავებით. ნებისმიერ სეზონზე შესაძლებელი არის ამ Red Touch-ის გამოყენება. ჩვენთან კლინიკაში გვაქვს Red Touch Pro და ახალი მეთოდი, რომელიც შეიმუშავეს, ეს არის ალოპეცია არეატაზე. აქტიურად იყენებენ დეკას აპარატს ალოპეციაზე, ანდროგენული ალოპეციაზე, როდესაც მამაკაცებში და ხშირია ქალებშიც, თმის თავის თმიან ნაწილში, წინა ნაწილში, როდესაც ხდება თმის აქტიური გაცვენა, შესაძლებელია გადანერგვის შემდგომაც გაკეთდეს. ეს არის წითელი სხივი, რომელიც აქტიურად მოქმედებს კოლაგენზე. გამოცდილი გვაქვს ჩვენ ხა როგორც თქვი ხშირად ვსაუბრობთ და მე მართლა მეოთხე წელია ალბათ რაც ზამთარში Red Touch-ს ვიყენებ. თუმცა აი Red Touch Pro კიდე უფრო საინტერესოა ამ შემთხვევაში და ნინო მითხრა რომ ზაფხულის პერიოდშიც შემიძლია გავიკეთო. დავგეგმეთ უკვე პროცედურა. იმიტომ რომ მე ხა გავიკეთე ერთი კვირის წინ. და არც არაფერი ხა თუ მზეს არ ეფიცხები და არც ვაპირებ ხა, იმიტომ რომ ხო, რა თქმა უნდა, ნუ ეს ფოტო დაბერება და დაბერება არ მინდა, ასე რომ არ ვაპირებ, რა ქვია, მე ვწვე ამ ჩვეულებრივად მე ერთი თვის შემდეგაც მაგს დაგეგმილი რომ ეს გავიკეთო და დამცავის მეშვეობით მით უმეტეს ახლა ჟერმენს აქ ესეთი სტიკებია ძალიან და მაკიაჟიც ესე ჩანთაშრე მაკიაჟიდან გამომდინარე მაკიაჟი გადასანაწილებელია ხო ადვილად გადასანაწილებელია და პირიქით ძალიან ესეთია მნიშვნელოვანი და ნინოს რო უყურებთ თვითონ ესეთი კანი აქვს რომ მართლა აბა მოგვიყვეს ნინოს შენ რას იკეთე მე რა თქმა უნდა ხშირი მომხმარებელი ვარ ტოპიკური მკურნალობის
ხშირად ვიყენებ რეტინოიდების ჯგუფებს, რომლებიც არა მარტო გამონაყარის და კანის პრობლემების დროს არის შესანიშნავი სამკურნალო საშუალება, ასევე გაახალგაზრდავებისთვისაც, კანის გათეთრებისთვის აქტიურად გამოიყენება. აპარატურულ პროცედურებსაც ვცდილობ, რომ შუალედებში ჩავრთო. ხშირი მომხმარებელი ვარ, მე თვითონაც Red Touch Pro-ი და კოლაგენის გამომუშავებაზე იმდენად კარგად მუშაობს, რომ ეს პირველი მევწვევი ხოლმე, რომ აბა ცადეთ, მამუიმუშავეთ, ივარჯიშეთ და ნახეთ. სანამ კითხვაზე გადავალ, ჩვენს მაყურებელს მინდა შევახსენო ჩვენი გათამაშების შესახებ, ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი და გადაცემის ბოლოს დაელოდეთ შეკითხვას, რომ გახდეთ გამარჯვებული ნატალი ჯგუფის ნებისმიერი პროცედურის ან პროდუქციის. ნინო, მოკლედ, ყველა ქალბატონის, ყველა გოგონას ოცნება არის გლუვი სახის კანი. და მოდი აი ვთქვათ, ხო, როგორია მაგალითად ჯანსაღი სახის კანი და აი რა გვჭირდება მაგისთვის და სხვათა შორის არის რომ ვთქვათ აი ტონალური, ვთქვათ მაკიაჟით ვცდილობთ რომ ის შედეგი მივიღოთ, ხო? ჰაილაითერებით რაღაცნაირად რომ გამოვანათოთ სახის კანი და რეალურად თავარი ის არის რომ ჩვენ გვინდა რომ მაკიაჟის გარეშე გვქონდეს აი ეს გლუვი კანი, რაზეც ძალიან ვოცნებობთ ხოლმე სულ. ამ ბოლო დროს ტრენდებზე ვსაუბრობდით, ძალიან აქტუალური თემა არის აი ეს glow ეფექტი, კანის სიპრიალე, განსაკუთრებული სიპრიალე, როცა არანაირი ტექსტურა და არაფერი არ ჩანს კანზე. ეს glow ეფექტი ძალიან კარგია, მაგრამ ხალხი განსხვავებას ვერ ხედავს, როგორ აი ჯანსაღ კანსა და რაღაცა იდეალურ წარმოსახვით კანს შორის. კანის სტრუქტურა ისეთი არის, რომ წარმოუდგენელია, რომ არ ჩანდეს თუნდაც ის მცირედი ფორები, თუნდაც ის ტექსტურა, თვითონ კანი რასაც წარმოადგენს. და ეს glow ეფექტი რითიც მიიღწევა ხოლმე, ძალიან ბევრ რაღაც რუტინებს ურთავენ, ძალიან რამდენიმე საფეხურს აკეთებენ იმისთვის, რომ რატომღაც აი ესეთი ძალიან განსაკუთრებულად პრიალა და glow ეფექტი მიიღონ ხოლმე. რეალურად ლამაზია, მაგრამ ეგეც ალბათ რაღაც ომის ფარგლებში და ნორმის ფარგლებში. კი, ალბათ მე ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანი არის გქონდეს ჯანსაღი და ჯანმრთელი კანი, ვიდრე აი ეს რაღაცა ფოტოშოპით გაკეთებული და დაედიტებული glow ეფექტი სახეზე. ხო და ეს ჯანსაღი კანი რო გქონდეს და არ დაგჭირდეს არც ეს ეფექტები და არც მაკიაჟი რომ ესე თქვა იპრიალოს სახის კანმა, ოღონდ ზომიერად გულისხმობ, იმიტომ რომ მართლა ზოგჯერ არის ხოლმე რომ ძალიან ზედმეტად და ცოტა არაბუნებრივად ნამდვილად არ არის ლამაზი შესახედი. აი რა პროცედურები გჭირდება იმისთვის რომ აი ესეთი ჯანსაღი კანი გქონდეს. Ну, რა თქმა უნდა, ალბათ ინდივიდუალური არის ესეც, თუმცა ყველა кейსი ძალიან ინდივიდუალური არის პრობლემიდან გამომდინარე. თუნდაც როცა გვაქვს ჰიპერპიგმენტაცია, ვცდილობთ რომ ეს ჰიპერპიგმენტაციის პრობლემა აღმოუხრათ და შემდგომ უკვე ვიმუშაოთ კანის სტრუქტურაზე. პრობლემას გააჩნია და შესაბამისად არის აქედან გამომდინარე გადაწყვეტილებები და საფეხურები. აუცილებელი არის ის, რომ მოხდეს კანის დროული მკურნალობა, ანუ მივაქციოთ კანს ყურადღება 25 წლის ასაკიდან, როცა ნელ-ნელა უკვე ხდება კანში კოლაგენის დეფიციტის წარმოქმნა, იმიტომ რომ ვიცით, რომ დაახლოებით 25 წლის ასაკიდან წლის განმავლობაში კანი კარგავს დაახლოებით 1% კოლაგენს, რაც მთავარი საფუძველი არის და სიმაგრე კანისთვის. რადგან კოლაგენს შევეხეთ, აქვე გკითხავ, იმის გარდა რომ თქვათ ეს აპარატურული ჩარევებით, ასე შემდეგ, თქვათ გავააქტიუროთ ჩვენი კოლაგენი, რამდენად მუშაობს კოლაგენის მიღება, მაგალითად, აი ამპულების სახით და სითხის სახით. კი, როდესაც ცნობიერება გაიზარდა ამ კოლაგენის დალევასთან დაკავშირებით, თავიდან ძალიან ფაქტობრივად არ იყო შედეგები იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ კოლაგენის ნივთიერება სტრუქტურა არის ძალიან დიდი და ძალიან რთული არის ხოლმე ამისი შეწოვა, თუნდაც გარეგნულად როდესაც იხმარენ, როდესაც სვამენ, თავიდან ფაქტობრივად არ იყო შედეგები, მაგრამ როდესაც უკვე დამუშავდა მეცნიერულად და ლაბორატორიულად ეს კოლაგენის სტრუქტურა და ხდება იმდენად წვრილ დონემდე დამუშავება
დამუშავება, რომ მარტივად ხდება ამ კოლაგენის კანში შეწოვა და შესაბამისად ეფექტის ამ მიღება. შემთხვევაში მიღება მე მაგალითად უკვე რაღაც პერიოდია ჟერმენ დე კაპუჩინის კოლაგენს ვსვამ, რომელიც ფხვნილია და ყოველ დილით წყალში ვხსნი და ჩემი პირადი დაკვირვებით თუ არ დამავიწყდა ამის დალევა, მაგრამ ნუ შეძლებს დაგვარად ყოველ დღე ვსვამ. თუ ალბათ საბოლოოდ ყველაფერი ერთად ვფიქრობ, რომ კარგად მუშაობს. ნუ მაინც სადაც არ უნდა წავიდეთ, მივდივართ იქამდე, რომ კოლაგენი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მქონდეს აქტიური და კი. და კომპლექსური მკურნალობა, როგორც აპარატურული, თუნდაც ინექციური, ტოპიკური გარეგნულად, ყველაფერი, როდესაც პრობლემიდან გამომდინარე კომპლექსურად ხდება, მაქსიმალური შედეგის მიღწევა შეიძლება. ნამდვილად და მე ჩემი პირადი გამოცდილებით ამ შემთხვევაში მინდა ვთქვა, რომ ესეც ძალიან ეხმარება ჩემი სახის კანს აღდგენაში, არა მარტო სახის, ზოგადად კანს. და მე საერთოდ მომწონს და ყოველთვის მომწონდა და ვიყავი ამის მომხრე, რა ვიცი, წლების უკანაც, რომ დერმატოლოგები მუშაობენ ესთეტიკაში რა. ეს არის ყველაზე მაგარი, იმიტომ რომ ყველაზე კარგად მათმა იციან კანი და ისინი სწორად ადგენენ აი ამ მთელ სქემას რა. აქედან გამომდინარე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნინო, ამიტომ ერთ-ერთი ჩვენი ესეთი წარმომადგენელია, რომელსაც ძალიან კარგი როგორც ესეთი გამოცდილება აქვს დერმატოლოგიაში, სერიოზული დერმატოლოგია ესთეტიკაში არის არაჩვეულებრივი და ინექციებთანაც დაკავშირებითაც ძალიან ახლოს არის და მჭიდროდ არის. ძალიან კარგი და თან თვითონაც არაჩვეულებრივი გარეგნობით და ფანტასტიკური სახის კანით, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია მაგ ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიაში. ესთეტიკაში ნამდვილად. იმიტომ რომ შენი თავის რეკლამა შენ თვითონ ხარ და როდესაც ვუხსნი ხოლმე პაციენტებს, რომ რა შედეგი მიიღონ და როდესაც პაციენტი ცოტა სკეპტიკურად არის ხოლმე განწყობილი, აი ვეუბნები, რომ აი მაგალითად მე ეს მოვიხმარე და აი ესეთი შედეგი მაქვს და უი მართლა თქვენ ამას ხმარობთ და ძალიან უკურთ ხოლმე ან პირველი მოდიან და მეკითხებიან, აი თქვენ რას იკეთებთ მაგალითად სახეზე და მე ვფიქრობენ, აი ეგ რო გავიკეთო, მეც ეგეთი კანი მექნება. ხო, რა თქმა უნდა, ყველას ექნება დღევანდელ თანამედროვე მიდგომებით ძალიან კარგია და მე პირადად აი ისეთი ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ 13-14 წლის წინ აი პირველად რო დავიწყეთ საერთოდ აპარატურაზე მუშაობა და აპარატურული კოსმეტოლოგია, ნუ აი ძალიან სირთულეები იყო, რომ დაეჯერებია თუ რამდენად მართლა შესაძლებელია შედეგების მიღწევა ყოველგვარი უსაფრთხოდ. ხო, რაც უფრო მეტი ინფორმაცია არის დღეს უკვე, მე ვფიქრობ, რომ მოთხოვნაც აპარატურულ პროცედურებზე უფრო იზრდება, იმიტომ რომ ადამიანები ჩვენ ქვეყანაში ყოველ შემთხვევაში მივდივართ იქამდე, რომ მართლა ეს მუშაობს და მე პირადად აი ჩემი მეგობრებიც, ანუ უცხო ადამიანები, ჩემი გამომწერები რომ მეკითხებიან, გულწრფელად მართლა აი დაკვირვებით, ხო? უკვე რა ვიცი 5 წელი ხდება უკვე, რაც აი სისტემატურად მე ჩემ თავზე გამოვცადე და მართლა ჩემი დაკვირვებით, პირადი დაკვირვებით, მართლა ნამდვილად ყველაზე კარგად საბოლოოდ მუშაობს აპარატურული პროცედურები. ერთს დავამატებდი სალო, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კარგი თემა არის სოკოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ ნუ ადრე სულ იყო ყოველთვის მე რაც მახსოვს ეხა არ ვიცი რომ სოკოს იყო მხოლოდ ჰორმონალური თერაპიები და დღეს უკვე აპარატით ხდება მკურნალობა და იქნებ გითხრა რა შედეგები გაქვთ. კი. ჩხილის სოკოს, როდესაც გულისხმობთ. ჩხილის სოკოს ხოდია. კი, ჩხილის სოკოს დროს ძალიან აქტიური იყო აქამდე და თითქმის მხოლოდ ეგ იყო მკურნალობის ერთ-ერთი მეთოდი იყო გარეგნულად, ან თუნდაც ეს როგორ თქვა, დასალევად. მოიცადე იმას ვიტყვი, ხო, სისტემური, კაი. სოკოს დროს აქამდე, რასაც აქტიურად იყენებდნენ, ეს იყო ტოპიკური მკურნალობა, არ გარეგნულად, ჩხილის დამუშავება, ან სისტემური მკურნალობა, როდესაც ხდებოდა სხვადასხვა ნივთიერებების აბებით მიღება. ამ ეტაპზე
დაიმატა და უამრავი სამედიცინო კვლევით არის დადასტურებული ეფექტიანობა, თუნდაც ახლა ჩვენ გვაქვს NDX სხივი, ლაზერი, EgainPro, რომელიც აქტიურად მუშაობს ონიხომიკოზზე და უამრავი კვლევა არის ჩატარებული, თუნდაც აი ამ ლაზერის პლუს ტოპიკური მკურნალობის ერთად შედეგიანობა და თითქმის 50-60% არის მკურნალობის დადებითი შედეგი, რაც სერიოზული შედეგი არის იმასთან შედარებით, რაც აქამდე იყო და აქამდე ხდებოდა. ნინო, ყველა მიდის ეხა ზღვაზე და აი ახალგაზრდა გოგოებს საერთოდ რას ურჩევდი? რაც მთავარია პირველი, რაზეც ვისაუბრეთ ძალიან ბევრჯერ, ეს არის SPF-ი. უმთავრესი და უპირველესი, მაქსიმალურად მოვერიდოთ და SPF-ით. მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მზეზე გავიდეთ SPF-ით და რაც მთავარია, გაროჯოს შემდგომ მნიშვნელოვანი ეტაპი არის დატენიანება, რომ შესანიშნავად შევინარჩუნოთ ჩვენი ეს ეფექტი, ოქროსფერი ეფექტი კანზე და რაც მთავარია, გქონდეს glow ეფექტი, რომელიც ყველას ძალიან გვინდა, ხო? ნინო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ ჩვენი გათამაშების შესახებ. რას ვჩუქნით? რას ვჩუქნით და მე ვფიქრობ, რომ ალბათ გამარჯვებულის პრობლემიდან გამომდინარე, რომ მოვლენ სკინერაში და გოგოსთან მოვლენ. ხო, და გაივლიან კონსულტაციას საჭიროების მიხედვით, არა ნატალია? კონსულტაციას გაივლიან, სრულიად, რა თქმა უნდა, უფასოდ და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღე, როცა პირველი არის ჩვენი ესეთი გათამაშების დავასაჩუქროთ ძალიან ესეთი დიდი საჩუქარი ვფიქრობ, რომ პრობლემიდან გამომდინარე არა ერთი პროცედურა ვაჩუქოთ, არამედ ვაჩუქოთ მთელი კურნალობა. ანუ რას ნიშნავს, თუ გვაქვს ფსორიაზი 10-15 რაც არის მთლიანად რო ვაჩუქოთ, რა პრობლემიდან გამომდინარე. თუ დაგვჭირდება red touch-ი, მაშინ ის 4 პროცედურა რაც საჭიროა. ანუ მთელი მკურნალობა საჩუქრად ჩვენგან. იმისთვის, რომ ეს არაჩვეულებრივი საჩუქარი მოიგოთ, წესები ძალიან მარტივია, უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და ასევე ჩვენი Instagram, TikTok და Facebook გვერდები და ამ ეპიზოდის ქვემოთ დატოვოთ კომენტარი. ძალიან მარტივი, უბრალოდ გითხარით, რომელია თქვენი საყვარელი პროცედურა. გამარჯვებული გამოვლინდება შემთხვევითობით, რომელსაც გამოავლენს პროგრამა ძალიან მარტივად და შემდეგ ეპიზოდში გამოვავლენთ გამარჯვებულს, ასე რომ არ გამოტოვოთ ეს შესაძლებლობა. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ გვიყურეთ. არ დაგავიწყდეთ, კიდევ ერთხელ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და ჩვენი სოციალური ქსელის გვერდები და დაგველოდეთ შემდეგ ეპიზოდში.